ლიეტუვის შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაადასტურა ჟურნალისტური საგამოძიებო ცენტრის სიენას დასკვნა, რომლის მიხედვითაც ირკვევა, რომ რუსი ოლიგარქის რომან აბრამოვიჩის ორი შვილი ლიეტუვის მოქალაქეები არიან. სიენას მიხედვით მათ ლიეტუვის პასპორტები იმიტომ აქვთ, რომ თავად აბრამოვიჩის მშობლები ლიეტუვის ტაურაგეს რეგიონიდან იყვნენ. ქვეყნის შინაგან საქმეთა მინისტრი აცხადებს, რომ მზადდება შესაბამისი კანონპროექტი, რათა ამ პირებს ეროვნული უსაფრთხოების საკითხის გათვალისწინებით მოქალაქეობა ჩამოერთვათ. Ir kaip ir minėjau, esame inicijavę atitinkamą უსაფრთხოების ვითარებიდან გამომდინარე, ჩვენ მიერ ინიცირებულია ცვლილებები, რომ ამ ადამიანებს ჩამოვართვათ ჩვენი ქვეყნის, ლიეტუვის მოქალაქეობა. Pilietybės mūsų šalies galėtų netekti. Nes pilietis jisai turi daugybę მოქალაქეობა ადამიანს ბევრ უფლებას ანიჭებს და ჩვენ ვაცნობიერებთ, რომ რუსეთი საფრთხეს წარმოადგენს. ეს ადამიანები არა მარტო დაკავშირებული არიან რუსულ რეჟიმთან, არამედ პირდაპირ ვლადიმერ პუტინთან. შესაბამისად, ისინი წარმოადგენენ სერიოზულ საფრთხეს ჩვენი ქვეყნის ερოვნული უსაფრთხოებისთვის. Putinu, tai iš tiesų tai yra labai rimta nacionalinio saugumo problema. ანალიტიკოსები აცხადებენ, რომ ქვეყნის მოქალაქეობასთან დაკავშირებული ასეთი მანიპულაციები შესაძლოა გამოყენებული იყოს არა მარტო სანქციების თავიდან ასარიდებლად, არამედ ლიეტუვის პოლიტიკურ სისტემაზე გავლენის მოსახდენადაც.